ვით ძალიან მიყვარს სიტყვა შალომ, რომელიც მშვიდობას ნიშნავს, ასე რომ დაიყოს ეს მშვიდობა ჩვენ ცხოვრებაში, რომ ეს მშვიდობა იყოს ჩვენ სხეულში, ჩვენს ქვეყანაში და ყველგან. იმიტომ რომ უფალი მშვიდობის ღმერთია ძვირფასებო. დღეს ცოტათი მინდა შევეხო 10 მცნებას, იმიტომ რომ ძალიან ადვილად უპრობლემოდ შეუძლია ადამიანს თქვას ან გითხრას, როდესაც ეკითხები მორწმუნე ხარ თუ არაო, რომ მე 10 მცნება ვიცი. მაგრამ ცოდნა არაფერს არ ცვლის და ჩვენ ვიცით ეს, ხო ძვირფასებო? ამ ცოდნას შესრულება უნდა, თორე მხოლოდ ცოდნის დონეზე ცოდნა უფრო დამღუპველია. აი მაგალითად ჩვენ ვიცით რომ ძალიან მაგრად რომ მოვლესავთ დანას, თუ არ მოვეპყრობით სწორად და არ ვიფხიზლებთ, გავიჭრით, მაგრამ ეს ცოდნა რას გვიშველის, თუ კონკრეტულ შემთხვევაში არ დავიცავთ იმ, ესე ვთქვათ, წესებს. ამენ? ზუსტად ესევეა 10 მცნებაც. ინსტრუქციას თუ არ იცავ, ის დაგაზიანებს. ერთ-ერთი სახიფათო თვისება, რაც შეუძლია, ესე ვთქვათ, ადამიანს და რასაც შეუძლია ამ თვისების გამო ადამიანის დაღუპვა. ერთ-ერთი მკაფიო ინსტრუმენტი, რომელიც ეშმაკის უმნიშვნელოვანესი ინსტრუმენტია ძვირფასებო, და ეს არის კაცობრიობის წინააღმდეგ მომართული, არის სიცრუე. და დღეს მინდა იმაზე ვილაპარაკო, რომ აღარასოდეს აღარ ვიცრუოთ. რომ ღმერთმა ასე გვიბრძანა, არ იცრუო. რა არის სიცრუე? ფიქრობ ყველა მიცით, ხო სიცრუე რას ნიშნავს? მოგიტყუებია? იცი მინდა შეგახსენოთ, რომ უფალს აქვს ნათქვამი. ყველა ადამიანი ცრუა. გესმით? არ ვიცი ჩვენ აქ ქობულეთში შევიყვანოთ ჩვენი თავი ამ სიაში თუ არა. მაგრამ უფალი ამბობს, რომ ყველა ცრუობს. არ არსებობს ადამიანი, რომელიც არ იყოს მატყუარა. და უფალი გვეხმარება და უნდა, რომ გამოვიდეთ ამ საშინელი მარწუხებისგან და აღარ ვიცრუოთ. ამენ? პირდები, ასრულებ, ვერ ასრულებ, მე ისევ პირდები და ასე შემდეგ. თვითონ რა არის ტყუილი? სიცრუე ნიშნავს, რომ იცი რა არის სიმართლე, გესმის, გებულობ. მაგრამ მაინც ხვას ამბობ. ბაგეთ რაღაცას ამბობს, კი, კაცო. ფიქრობს სხვა რამეს, აკეთებს სულ სხვა რაღაცებს. იგონებ თხზავ. გესმით? ალბათ გქონიათ ესეთი კონტაქტი გამყიდველთან. როდესაც მიდიხარ, გინდა რომ ხარისხიანი რაღაც შეიძინო. ახლა ის მეორე მხარეა ვაჭრობა და დამიკელი და გამიშვი დამაკავე და თუ კაი გინდა ძვირი მიეცი და ამაზე არ ვლაპარაკობ ახლა. გამყიდველი ასაღებს თავის პროდუქციას და ამბობს, კარგია კაცო, ხარისხიანია. და რამდენჯერ ყოფილა შემთხვევა ჩემს ცხოვრებაშიც, რომ ეს კარგ რაღაცად გასაღებული ნაყიდი ნივთი მოვიტანეთ არის დეფექტიანი. გესმით? იმიტომ რომ ის არ იტყვის, რომ ეს გაფუჭებულია. საუკეთესოა, ბრენდია და ერთი ილუსტრაცია მინდა გაჩვენოთ ძვირფასებო. მანამდე არ მჟღავნდება სიცრუე მაგალითად ჭურჭლის, სანამ მის გამოყენებას არ დაიწყებ. კარგია და გონია რომ კარგია. მოიტანე, ჩაასხი შიგ რაღაც სითხე ან შიგთავზე და თურმე ქონია ბზარი. დაახლოებით ესე ჟღერს ცრუ ადამიანის ცხოვრება. გესმით? რომელიც აბსოლუტურად გაკარგვინებს ნდობას მისდამი. და შენც თუ ცრუობ,
მაშინ შენაც არ ახარ სანდო და არ გენდობია. მინდა რომ ვიფიქროთ ამაზე. როგორც კი ადამიანი, პირველი ადამიანი გასცდა საზღვრებს, ღმერთთან სიახლოვეს, აღმოჩნდა ეშმაკის ტერიტორიაზე და აღიჭურვა მისი იარაღებით და მისი იარაღია სიცრუე, თავის მარხლება, ეს კომბინაციაა ესეთი. გადაბრალება, სიმართლის დამალვა, ორპირობა და გამოგონება, შელამაზება ამისი, რომ თითქოს რაღაც კამოფლიაჟის მიცემა, არ არის ეს ტყუილი. იესო იოანეში ძვირფასებო გვითხრა, რომ ვის ტყუოდა, მათ ესე უთხრა, რომ თქვენ გონია თავი, რომ მაგარი მორწმუნეები ხართ, მაგრამ თქვენ ახართ ცრუ და თქვენი მამა ღმერთი კი არ არის. თქვენი მამა ეშმაკიაო, იმით რომ ეშმაკი ცრუა და ის არის სიცრუის მამა. მერვე თავში იოანეს. იესომ ეშმაკს უწოდა ცრუ და სიცრუის მამა. ამიტომ ადამიანი და განსაკუთრებით ქრისტიანი, რომელიც ცრუობს, უკვე ვიცით ბიბლიიდან, ვინ არის ის. ის არის ეშმაკის შვილი. იმით რომ იესომ თქვა, თუ ცრუობ, შენი მამა ეშმაკია. არავის არ გვინდა რომ ეს გითხრას იესომ. ვის უნდა რომ იესომ უთხრას, რომ შენი მამა ეშმაკია. პირიქით გვინდა რომ გითხრას, შენი მამა უფალია, ღმერთია. მაგრამ თუ ცრუობ და არ აქვს მნიშვნელობა რატომ, რისთვის, რა გარემოებები გაიძულებს და ასე შემდეგ. მატყუარის მამა არის ეშმაკი. ეშმაკი არასოდეს არ გატყუებს რაღაც პრიმიტიული სიცრუით. გესმით? ეშმაკი არასოდეს არ გეტყვის, რომ იცი, ჯვარცმა სისულელეა, ღმერთი არ არსებობს, სისხლი მწვანე ფერისაა. ეშმაკი არ გეტყვის ისეთ სიცრუეს, რაც არარეალურია. ის სიმართლის ნაწილს ლაპარაკობს და სულ პატარა სიცრუეს ურევს. აი როგორც მაგალითად ნემსი რო კეთდება რაღაც კომბინაციური შერწყმა სხვადასხვა პრეპარატების და რო ურევენ ერთმანეთს. გესმით? ისე ის ნაწილს გეუბნება სიმართლის, იმიტომ რომ მასში სიმართლე არ არის და მას არ შეუძლია სიმართლის ლაპარაკი და სულ პატარა, ესე ვთქვათ, ინიექციას აკეთებს სიცრუის, რომ მოგატყუოს. გესმით? მოდით ნახოთ ლიხტენბერგის ძალიან კარგი სენტენცია. ყველაზე საშიში სიცრუე ეს არის ჭეშმარიტება, რომელიც მცირედ დამახინჯებულია. გესმით? მცირედ დამახინჯებულია. აი ეს არის საკმარისი იმისთვის, რომ საერთო ჯამში გამოვიდეს სიცრუე. ნახეთ, ის გავს აი ჭიქაში რომ რა ერთი წვეთი თუნდაც მელანი ჩააწვეთო. ან იოდის ერთი წვეთი ჩააწვეთო. ფერს შეიცვლის, ან იასამნის ფერს ღებულობს, ან იოდის ფერს, ან მწვანე რო ჩააწვეთო. გესმით? ბრილიანტას რო ეძახია, ეგრეთ წოდებული ზელიონკა. შეიცვლის იმ ფერს, რა ფერისაც არის თვითონ ეს ნივთიერება. და იცით, პირიქით, ჭიქით სავსე იოდში, ან მელანში, რომ დაიწყო ჩაწვეთება სუფთა წყლის, ვერ გაათეთრებს. გესმით? შენ ჭეშმარიტებით კი არ უნდა რაღაცნაირად გააწმინდო ეს სიცრუე შენში. თლიანად უნდა გაანადგურო. ამენ? უფალს აქვს ძალიან კონკრეტული პოზიცია ამასთან დაკავშირებით ძვირფასებო და რადგანაც ის მიმართავს თავის ერს და ღმერთის სიტყვა გვეუბნება, რომ არ იცრუო, ესე იგი მისი მიმდევრები ცრუია, ცრუობენ, ტყუია.
რაც არის საშინელება. არის საშინელება ტყუილი. ჰალელუია. როდესაც ამბობ არ ვიცი, კარგად დაფიქრდი. იმიტომ ხშირ შემთხვევაში ამ სიტყვის უკან იმალება ძალიან დიდი ტყუილი. მე მქონია პრაქტიკაში, როგორც თქვა პასტორს ვეუბნები ოჯახზე, რომელიმე წარმომადგენელს რა ხდება, რაშია საქმე, რატო არ არის შენი შვილი, შენი მეუღლე, შენი მშობელი, შენი დედმამიშვილი ეკლესიაში, ნამუს არ ვიცი. ეს არის მკაფიო ტყუილი ძვირფასებო. გესმით? ამიტომ ტყუილი მხოლოდ ის კი არ არის, რომ მე თქვენ გითხრათ, რომ აქ ჯვარი არ არის. გესმით? თქვენ აქ ხედავთ ახლა წითელ სისხლს. ესეთ მკაფიო ტყუილს არ ლაპარაკობს ეშმაკი. გესმით? ამიტომ უნდა მივაქციოთ ამას ყურადღება. ტყუილს მოკლე ფეხი აქვს. ჩვენი გამონათქვამი, ჩვენი ერის, ესე ვთქვათ, საგანძური. რას ნიშნავს? შორს ვერ წახვალ, ვერ გაიქცევი ტყუილით. ადამიანი, რომელიც სხვას ატყუებს, იმას გონია, რომ დააჯერა. მაგრამ ყველაფერი იცის. ტყუილი, იცით ასევე ძვირფასებო არის ის, რომ შენ სიმართლეს არ ამბობ. შეიძლება გაჩერებული იყო, დუმდე, იცოდე სიმართლე და თუ არ ამბობ, ეს ტყუილის ძალიან ახლო ღვიძლი ბიძაშვილია. ამენ. რა ხდება, რაშია საქმე? იჩეჩავ ხრებს და ტყუი ხარ ღმერთის წინაშე. გასმეთ? მინდა რომ დღეს კარგად განვიხილოთ ყველაფერი სიცრუესთან დაკავშირებული. რა თქმა უნდა, მთლიანად ვერ შევავსებთ, რომ ღმერთის სიტყვა არის უკიდეგანო, მაგრამ კარგია რომ ჩვენ წავიდეთ წინ. ჰალელუია. სიცრუეს აუცილებლად მოყვება ძვირფასებო ორგულობა და ღალატი. როდესაც ადამიანი იწყებს ტყუილს, აუცილებლად მომდევნო ფურცელი იქნება ღალატი. ღალატი და ორგულობა იწყება სიცრუით. მოდით ნახოთ გენიალური რუსთაველის აი ეს ფრაზა: არ დავიწყება მოყვრისა, აროდეს გვიზამს ზიანსა. მგმობ კაცსა აუგიანსა, ცრუსა და ღალატიანსა. რამდენად გენიოსი იყო ეს კაცი. რამდენად ჩახედული იყო თეოლოგიაში და ღვთისმოშიში. კარგია ისე რა, თავისუფალ დროს რომ დაიწყოთ ვეფხისტყაოსნის კითხვა. გაივსებით სიბრძნით. როცა იცრუებ და არინანიებ, ბევრჯერ მოგიწევს პირველი მოტყუებულის დაცვა. როგორც კი იცრუებს ადამიანი და არინანიებს, ეს სიცრუე რჩება ძალაში. გესმით? ის გავს მაგალითად ცეცხლზე დადებულ რაღაც კერძს. თუ არ აიღებ, დაიწვება, ცეცხლი გაჩნდება, ხანძარი, გადაიწვება ყველაფერი. ამენ? როცა ადამიანი ცრუობს და არინანიებს, მას ამის შემდეგ ამ მოტყუებულის დაცვისთვის ჭირდება მოტყუების განმეორება. ის პირველი მოტყუებულის დასაცავად იმეორებს ტყუილს, იმეორებს ისევ იმეორებს და ესეთი დიდი გორგალი იხვევა. გესმით? მაშინ როდესაც საჭიროა გაჭრა და თქვა ეს არასწორი იყო. ჯობს. ამიტომ ეშმაკი გეტყვის, ხალხი გაიგებს, შენ სწორ კაცად გიცნობენ და მათყუ არა ყოფილ ხარ. ჯობს, აქ გაიგოს მცირე ოდენმა ხალხმა, ვიდრე
იმიტომ რომ მთელი ზეცა გაიგებს, მილიარდობით ადამიანი და დაგღუპავს საბოლოოდ ეს სიცრუე. გესმით? ჰალელუია. სიცრუე გამოსავალი არ არის ვირფასებო. ძალიან ბევრს გონია რომ გამოუძრები ამით და მოდი ვიტყვი არა, არ ვიცი. მოვიტყუებ, მაგრამ ეს გამოსავალი კი არ არის პირიქით, შესვლა არის, შესასვლელია პრობლემაში და საბოლოოდ დაღუპვა, რომელიც ნელ-ნელა ესე ვთქვათ გაღვივდება. მოდით ნახოთ მუდის ძალიან გენიალური გამონათქვა. მუდის თუ ვინ არის, ნახოთ. უბრალოდ ლუთერის. ტყუილი როგორც თოვლის გუნდა, რაც უფრო მეც გააგორებ, მეც უფრო იზრდება. აი ბავშვები როგორ აკეთებენ ხოლმე ამ თოვლის რაღაც ქნილებებს, ბაბუას, პაპას თუ რას ეძახიან. პატარა გუნდს ღებულობენ თოვლის, აგორებენ და ეს თოვლი ამ პატარას ეკვრება, ეწეპება, იბდება, მერე შემდგომს აკეთებენ, იმაზე დადებენ, გაგიკეთებიათ თოვლში. ამენ? ესეა სიცრუე ძვირფასებო. რაც უფრო მეც აგორებ, მით უფრო მეტი იზრდება. აი როგორ უყვართ, იცი, ბავშვები კი არა, მეც მიყვარს თოვლი ძვირფასებო. ეხლა ნუ თოვლის ბაბუებს არ ვაკეთებ, მაგრამ სასიამო საჭირო არის თოვლი, აუცილებელი არის თოვლი. ადრე მის დროს იყო თოვლი და იმიტომ იყო რომ უფრო ჯანმრთელი იყო ხალხი. აგორებ გუნდას, ესმის? ეს არის არ მონანიებული ტყუილი. აგორებ, აგრძელებ, უმატებ და ის ხდება ძალიან დიდი პრობლემა და ტვირთი შენ ცხოვრებაში. შენ ცხოვრებაში სხვას კი არ აზის ზურგზე ეს ტვირთი. შენი მოტყუებული, შენი ტვირთია. ამენ? ადამმა და ევამ იცრუა. სად იყავითო? სად ახართო? რა ქენითო? არაფერიო ეს მოისულელეს თავი. რაც სიცრუეა ძვირფასებო. სიცრუემ წალეკა წარღვნის მატყუარები. იმიტომ რომ ერთ-ერთი რის გამოც დაიღუპა ეს ხალხი, იყო რომ ტყუოდნენ. თავს იკანტუნებდნენ. მამამთავრების ცხოვრებაშიც იყო სიცრუე ძვირფასებო. როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს. წმენის მამა აბრაამი. იცით რა ქნა? ნუ შეიძლება იტყვი რომ ეს მომაკვდინებელი არ არის ეს სიცრუე. ვინ არისო ეს ქალი რო გახავს? და ჩემი და არისო უთხრა. იცრუა. გასმეთ? მისმა ცოლმა იცრუა. სარამ. როცა ღმერთი ეუბნებოდა რწმენის სიტყვას, რომ შენ გეყოლება ძე, ეს ღმერთი დაბერდა როგორც ჩანს და პატარა ვერ არისო რა. გაიცინა. და მერე რომ უთხრეს ანგელოზებმა რა გააკეთე, არაო, იუარა. გესმეთ? და ეს შთამომავლობით გადაეცა აბრაამის სიცრუე. ისაკმა და რებეკამაც იცრუა. იაკობმა და რახელმაც იცრუა. კერპები რომ მოპარა მამამის გახსოვს? და მე არ მაქვსო და იჯდა მასზე. ვისაც აქვს დაიღუპოსო და თავისი თავი დაიწყევლა და თან გადაყვა. ბავშვს. დამღუპელია სიცრუე ძვირფასებო. ისაკი სულ მოატყუეს ცოლმა და შვილმა. ვითომ ესავი იყო და არასწორი საჭმელი, არასწორი პოზიციიდან საჭმელი მიართვეს. და ჩემზე იყოსო ეგ პრობლემა უთხრა შვილს.
და რის გამოც მიიღო წეულება. ვითომც არაფერი გესმით, იმიტომ ტყუილი არ არის ესე რომ დენს რო შეეხო იმ წამსვე რო გტოკავს. რო ტყუი ხარ ეგრევე რო კვდებოდე, თუმცა ბიბლიაში არის ისტორიები ესეთი. ამიტომ გითხრა ღმერთმა ძვირფასებო. მეცხრე პუნქტი ცნების არ იცრუ, არ გამოხვიდეთ სრულ მოწმე. მიკერძოების გამო, ქრთამის გამო და ასე შემდეგ. საულ მეფე დაღუპა სიცრუე. სამუელ წინასწარმეტყველმა უთხრა, დაიფყარი, ყველაფერი გაანადგურე, ცხოველიც გაანადგურე. და როდესაც მივიდა, მოდით ნახოთ. თვალში ნაცრის შეყრა ძვირფასებო. სამუელი მივიდა მასთან და ჯერ კიდე მას არ ქონდა რაიმე ნათქვამი, ნახე რა შეუბნება. კურთხეული ხარ უფლისგან, აღვასრულე უფლის ბრძანება. ნახეთ როგორი არ ვიცი რა ქვია ამ ტყუილს, ასეთ ტყუილს. და შემდეგ ეუბნება სამუელი, რომ ცხვრის და ძროხის ბღავილი მესმის და როგორ აღასრულე. გესმის? მომდევნო მუხლი ამბობს, ბიჭო, ცხვრის და ძროხის ბღავილი ისმის. და შენ მეუბნები, რომ ყველაფერი მოკალე და გაანადგურე? ხალხი ტყუილს ღმერთის ნების ასრულებას უწოდებს. ზოგი თარგმანი აქ ამბობს, რომ აღვასრულე უფლის ნებაო. როგორ ასრულებ უფლის ნებას თუ მატყუარა ხარ? მატყუარა ადამიანი. ეს არის ეშმაკის ხელში ინსტრუმენტი. მშობელი რომ ეუბნება შვილს, სახში არავინ არ არის. ისმის ბრუახუნი. თქვა გატყდა რაღაც ვაზა. ვინ გატეხა? არავინო, მე არაო ეუბნება. გესმენთ? ტომატი ვინ გატეხა? ქილით და ვინ ისაქნა? და გაწითლებულია, ხელები წითელი აქვს, ტანსაცმელი, თმები, და ამბობს მე არა. და ასეა ძალიან ბევრი ქრისტიანი. ღმერთს ატყუებს. სამსონი ხუმრობით ტყუოდა. მე მინდა რომ მიაქციოთ ყურადღება ხუმრობით ტყუილსაც კი. მე მინდა რომ მიაქციოთ ყურადღება ხუმრობით ტყუილსაც კი. და კიდე მინდა გაგიმეოროთ. ხუმრობითაც არ მოიტყუოთ. თუ გაგეხუმრა ეგრევე მოაგვარე ის. ესე მე ვიხუმრე კაცო. მიაქციეთ ამას ყურადღება. ხუმრობა შეიძლება დაცინვა არა. გესმენთ? ქილი კიდე მასხად აგდება არა. ტყუილი დაღუპვა და დაღუპა კიდეც სამსონი. ამ ტყუილმა ხან ერთს ეუბნებოდა, ხან მეორეს, ხან მესამეს. და ამ ტყუილებით გამოიჭირა ეშმაკმა. რომ ის რომ არ ყოფილიყო მატყუარა, იქნებოდა ერთ-ერთი ძლიერი მხსნელი ღმერთისთვის თავის ერში. ძვირფასებო, უმნიშვნელოვანესია გეხაზის ისტორია. ნაყამანი მთავარსარდალი აღმოჩნდა ისრაელში განსაკურნებლად, ელისემ განკურნა და დიდძალი ძღვენი დამსახურებული შესთავაზეს და არა იყო და ამას ისმენდა გეხაზი. და რა თქვა იცით? ბიჭო, რა დაემართა ამ ჩემს, არ ვიცი, ლიდერს, პასტორს. რამდენი საჭიროება გვაქვს და ღმერთმა გამოგვიგზავნა პასუხი კაცო. რატო არა იყო? ნახეთ, საიდან იწყება ტყუილი? ფიქრებში,
თქვა გავიქცევი, დავედევნები და გამოვართმევ. და ნახეთ, როდესაც მიირბოდა, გონებაში თხზავდა, როგორ მოეტყუებინა. ამენ? რომ ეთქო მე მინდა და მომეცი, შეიძლება არ იქნებოდა იმდენად ძალმოსილი და თავისი ლიდერი ჩართვა ტყუილში. აი რა შეუძლია ტყუილს. რისი გაკეთება შეუძლია ტყუილს და რას გაგაკეთებინებს ტყუილი. გზადაგზა ემზადებოდა თავისი საწადელის ასრულებისთვის როგორ მოეტყუებინა. და დაიწყო ლამაზად გაფორმება. ნახოთ მეორე მეფეთა 5:22 მუხლიდან. და კაც შეეშინდა, კაცო რატომ მომსდევსო? და რა გჭირსო უთხრა მშვიდობა გავს? კიო, ყველაფერი კარგად არისო, ჩემმა ბატონმა შემოგითვალა. წარმოგიდგენიათ? ელისემ შემოგითვალა, ვინც გაკურნაო, ის ჩემი ბატონიაო, ლიდერიაო. ორი ყმაწვილი მოვიდა ეფრემის მთიდან წინასწარმეტყველთა ძენი. გთხოვ მომეცი მათთვის ერთი ტალანტი ვერცხლი და ორი ხელი ტანის ამოსი. თქვა ნაყავანმა, შემაშინე და მაგი რა პრობლემაა. ვაძლევდი იმას და რატო არ აიღო? ორი ტალანტი ვერცხლი აიღეო და იქეთ ახვეწნინა, რომ მეტი წაიღეო, გესმით? დაიყოლია, თო უარობდა, არა ორი არ მინდა ერთიო, არა წაიღეო კაცო. შეუხვია ორი ტალანტი, ხო იცით, რომ გინდა რაღაცა და უარს რო ამბობ. არა! მე ვხუმრობ ხოლმე, ხო? სადმე რომ მიდიხარ და ქშია და გინდა რომ რაღაც მაჭამონა, კაი არა. ყავას მიირთმევთ, არა! რამე ხო არ მოგინდა, არა! და რაც უფრო ხმამაღლა ყვირი ხარ, არა, უფრო გინდა. რაც უფრო ხმამაღლა ყვირი ხარ. ამენ, ესე იგი ქშია. და რა შვები იცი ამით? ტყუი ხარ. უთხარი კაცო, პატარა რაღაცა. მომიტეხე პური, მოგიტეხა ყველს. არ მინდა. უთხარი შენს გვერდით ვინც ის, ნუ არ იქნები მათ ყუარა. ორი ტალანტი ვერცხლი ორ ქისა და ორ ხელტანის ამოსთან ერთად გაატანა წასახებად ორ მსახურს. ნახეთ, იმდენი იყო რომ მსახურებს გაატანა. რომ მიატანინეთო. მაღლობთან რომ მივიდნენ, გამოართვა ეს ყველაფერი. მე ვთქვა იქ აღარ მოხვიდეთ ახლა ელისეს არცალია, თორე ელისეს რო დაენახა, რა სიტყოდა ბიჭო, საიდან მოდიხარო, ხო? მიატანინა სახლამდე, იქ კუთხემდე რომ სადმე შემთხვევით ვინმეს მეზობლებსაც რო არ დაენახა. გესმის? გამოართვა, გადამალა სახლში, უკან გაუშვა ის კაცები და წავიდნენ. და შეიძლება ეს ნაყამანი და ეს ისინი გაკურებული იყო, რომ აქ ვიყავით, არ გამომართვეს და ეხლა რას ბოდიალობსო ეს ხალხი. იყო ეს ტყუილი? მსახურის, კაცის, რომელიც იყო კანდიდატი კურთხევების, ცხებულების. სამმაგიო ამბობენ ზოგი თეოლოგი. იმიტომ რომ ელიასგან მიიღო ორმაგი დოზა. და როდესაც დაბრუნდა, ელისე ეკითხება, სად იყავიო? სად იყავიო? ადამიანს რო ეკითხები, ეკლესიაში რატო არ იყავი, სად იყავი? და ნაცვლად იმისა, რომ უმეტესი ნაწილი მოინანეო, ტყუია, თვალდა ხელშუა, გატყუებენ. საქმე მქონდა, პრობლემა მქონდა, ვის ატყუებ? ეგ ტყუილები გიშველის ანგარიშვალდებული ღმერთთან უნდა იყო და ის შეგეკითხება ბოლოს სად იყავი? წინა მსახურებაზე დავსვი, ხო ეს კითხვა, სად ხარ, როგორც ადამს უთხრა, სად ხარ? ნახეთ, მეორე ტყუილი, ელისე ეკითხება, სად იყავიო? და რა კარგი შანსი ქონდა, რომ ეთქვა მაპატიე, რა მივქარე. ამენ? ქონდა შანსი.
დაიმახსოვრე, ღმერთი ყოველთვის ყველას აძლევს შანსს, მონანიების. მეორე ტყუილი. წავიდა გეხაზი და წარსდგა მის წინაშე და საიდან მოდიხარო გეხაზს და ნახეთ რა უთხრა. რა უთხრა? მოდი ყველამ ერთად წავიკითხოთ. არსად წასულა შენი მსახური. მოდი ერთად, 3-4. არსად წასულა შენი მსახური. ეკითხება, სად იყავიო? და ნახე, ის პირველი მოტყუებული იმდენად მძაფრი იყო და ისე დიდი რაღაცა აგორებული, რომ ვეღარ მალავს, მაგრამ ხომ და დაიცვას ის მოტყუებული. დამალვამაც ვერ დამალა. არსად წასულაო. წარმოგიდგენიათ ძვირფასებო? წარმოგიდგენიათ? და ღმერთი გვიხსნის, რომ უნდა დავანებოთ ამ ყველაფერს თავი. და ამის გამო მიიღო კეთრი. მატყუარას დღეს იგივენაირად კეთრი აქვს ძვირფასებო. შეიძლება ფიზიკური კეთრი არ იყოს, მაგრამ კეთრით არის შემოსილი მატყუარა. რაღაცის გაკეთება რო არ გინდა და კონკრეტულად არ ამბობ. ჯობს თქვა არ მინდა, ვერ გავაკეთებ, ვიდრე უკვე ტყუი ხარ, იმიტომ რომ კეთრში ხარ მოსილი. როცა ქრისტიანი ტყუის, ის სულიწმინდას ატყუებს. გესმით? რაც არის უპატიებელი შეცდომა, მაგრამ უფალმა თქვა, რომ ყველაფერი შეიძლება ეპატიოს ადამიანს, მაგრამ სულიწმინდის გმობა არ ეპატიება. და ძალიან ბევრი, რომ კითხვებს სვამს, რომ ღმერთით უკეთილია, რატო ხდება რაღაც. სულიწმინდის გმობა, გაგვაფრთხილა უფალმა იღუპება, ვინც სულიწმინდას გმობს. იმიტომ დღეს სულიწმინდის ერა. ჩვენ სულიწმინდის ეპოქაში ვცხოვრობთ, ძვირფასებო. დღეს ამ მიწაზე სულიწმინდა რომ არა, განადგურებული ვიქნებოდით ყველანი. ერთმა ცოლ-ქმარმა გაყიდა მიწა და არავის არ უთქვამს მისთვის, იცით? შენ არ უნდა გითხრან, რომ შენი მონაგების მეათედი უნდა მისცე ღმერთს. შენ იცი, რომ ეს უნდა გააკეთო. თუ გინდა გააკეთე, თუ გინდა არ გააკეთო, მაგრამ ტყუილი რა შუაშია. ამენ? აკეთებ, აგებ პასუხს ღმერთის წინაშე, არ აკეთებ, აგებ პასუხს ღმერთის წინაშე. და ნახეთ, ანანია და საფირა, ხო გახსოვთ ეს ისტორია? საფასური ხო აიღეს, რაც გაყიდეს, მიიტანეს ეკლესიაში. მაგრამ ის ნაწილი, რაც მათ სურდათ, არა ის, რაც კანონით უნდა მიეტანათ ღმერთის მიერ დადგენილი. არ უთქვამთ ეკლესიაში, რომ შენ რამდენად გაყიდე, აბა მოიტანე ამდენი. ხო იცი რამდენია ღმერთის. თავისით რაღაც წილი მოიტანეს, მაგრამ იცით უმნიშვნელოვანესია ძვირფასებო. ძალიან ბევრი ქრისტიანი იქცევა ასე და მინდა გაგაფრთხილოთ. რაც წესია ის მიიტანე თუ მიგავს. შენ არ გთხოვს არავინ, კიდევ ერთხელ გეუბნები. შენმა სინდისმა უნდა გიკარნახოს. მაგრამ როცა ნაკლები მიგავს, ეს სიცრუესთან ერთად ქურდობაც არის. და ზუსტად ამას გვასწავლის ეს ისტორია, მეგობრებო. ამენ? თუ უფალმა თქვა, შენი შემოსავლის წილი უნდა მოიტანო, ან სრული მოიტანე, ან არ მიიტანო საერთოდ. ამენ? იმიტომ დღეს ძალიან ბევრი ცრუ მასწავლებლები გამოჩნდნენ, რომლებიც ამბობენ, რომ ეს არ შეიძლება მაშინ იყო, ეხლა არა. მეზღაპრეები არიან, ასეთებს იესო ცრუ მოძღვრები უწოდა. მაგრამ ვინც ქურდია და მატყუარა იმას აწყობს, ეს ისმეს და ამბობს, მართლა ესეა კაცო. ამას ასე რატო უნდა წავალ და ვიღაცა უსახკაროს მივცე. უსახკაროს შენი ჯიბიდან მიეცი, რაც ღმერთის არის, იმას არ შეეხო. ამენ? თუ ღმერთმა თქვა მეათედი, მე-11 ნუ მიგაქვს და მე-15 მეათედი მიიტანე. და არც მე-9. ამენ? დანარჩენი რაც გინდა ისაკეთე, კაცო, შესწირე, შენი ნება. მაგრამ ის ზუსტი უნდა იყოს, რამდენიც თქვა. და ამაზეა ეს ისტორია, ძვირფასებო. ნახეთ?
ეშმაკი უსებს ესეთ ადამიანს გულს სიცრუით. საქმეების 5:3. რატომ აღავსო შენი გული სატანამ, რომ მოგეტყუებინა სულიწმინდა და გადაგემალა ნაკვეთის საფასური და? რატომა, იცი, როდესაც ადამიანი ცრუობს და არ აძლევს, სატანა უსებს მას გულს სიცრუისკენ. მიაქცეთ ყურადღება ძვირფასებო. რატო ტყუის და იპარავს ადამიანი? სატანა, ვინც სიცრუის მამა, ის უსებს გულს. რატომ მოატყუეო ღმერთი? წერია შემდგომ მუხლებში, მერე წაიკითხეთ სახში. შენ ვინმე მოგთხოვაო ეუბნებიან. შენ ხო გადაწყვიტე ეს. მერე ეს მოკვდა ამის გამო, განგმირა. ტყუილისთვის უფალმა. დღეს თუ არ კვდება ადამიანი ტყუილისთვის და ქურდობისთვის, იქ ვერ გადარჩება. ამიტომ მოაგვარე. და ცოტა ხნის მერე ცოლი მოვიდა და იმასაც კითხეს. ნახე შანსი. იმას შეეძლო ეთქვა, არა, ესე გავაკეთეთ და მოვიტყუეთ. შენ სინდისი ყოველთვის შანსს გაძლევს მონანიებისა და გამოსწორებისკენ. ამენ. და იმანა ზუსტად იგივენაირად გაიმეორა. რატო შეითქვითო ღმერთის წინაშე და ისიც გარდაიცვალა. მოკვდა, დაიღუპა, დავარდა მკვდარი. და დღეს ძალიან ბევრი ქრისტიანი ესე სულით მკვდრები არიან. ქურდობენ, იპარავენ. და მინდა მოგიწოდოთ, რომ არ იცრუოთ. და ღმერთმა თუ თქვა და არ აკეთებ, მატყუ არა ხარ. ჯობს არ შესწირო, ვიდრე მოვატყუო ღმერთს. ამენ? რითი ატყუებენ, იცი? რაღაც წილი მიაქვთ. ღმერთი ამბობს ყოველი შემოსავლიდან და 3 თვეში ერთხელ, წელიწადში 2-3 სულ არ გააკეთო. და თუ გეშინია, მაშინ ისე გააკეთე, როგორც ღმერთმა გითხრა. ამენ? მომყვებით? არ ეცრუო ღმერთს. მოსამართლეს ძვირფასებო იცით ალბათ, ხო? სასწორი რო უჭირავს ხელში. მითოლოგიურად თემიდას უწოდებენ, თვალები ახვეული აქვს, იმიტომ რომ არ იყოს მიკერძოებული. მოდით ნახოთ ეს ილუსტრაცია. სწორად უნდა აწონო. აჯობე, აქ ჩამონათვალია მრიცხანება სიმშვიდით, ბოროტება სიკეთით, თხოვილ სიმართლით და სიძულწეს ხელგასვლილობით. ღმერთს ეზიზღება, მოდით ნახოთ იგავებიდან ძვირფასებო. მე-11-1 მატყუ არა სასწორი სისაძაგლია უფლისთვის. სწორის აწონი კი სასურველია მისთვის. სასწორზე როგორ იტყუებიან? ცუდს ასაღებენ, კარგის ნაცვლად და ფულშიც მაიმუნობენ. სწორი სასწორი რას ნიშნავს? აი გამყიდველო რომ გითხრას, რომ მიხვიდე და გითხრას. აი, აგერ არის რაც გინდა, რისი ყიდვაც გინდა, ხილი იქნება თუ ბოსტნეული არ აქვს მნიშვნელობა. აგერ არის სასწორი. შენ თვითონ არჩიე და აწონე. შენთვის ხო კარგად აიწონი და არ მოატყუებ შენს თავს. ხო არ მოატყუებ შენს თავს. ეს არის სწორი სასწორი. ისე უნდა გავუკეთო სხვას. ამენ. როგორც შენს თავს გაუკეთებ, ისე გაუკეთე. თუ ვაჭრობ, იმიტომ რომ მოვაჭრენი ძვირფასებო ძირითადად ძალიან ბევრს ტყუიან და ღმერთს ეზიზღება ეგ. მოდით ნახოთ ერთი ილუსტრაცია მაქვს საინტერესო. შავი პარასკევები მოიგონეს ახლა და 1000 სისულელი. ნახეთ, 100 ლარი ღირდა ტუფლი და არ გაიყიდა. იცით რა მოიგონეს? ხალხის მოტყუება. 200 დააწერეს, გადაუსვეს ხაზი, ვითომ ძველი ფასი იყო. 100 დაადეს, ისევ იგივე ფასი და ნახეთ ხალხი როგორ ერთმანეთს აწყდება.
არის ეს სიცრუე? აი რომ გატყუებენ დედა ფასტაკლება გავიქცეთ. თემო თავასობს რაღაცა საჩუქრად. გატყუებენ. ამენ? რატო იტყუებ თავს? ჰალელუია. რაღაცას გამოაგდებენ დეფექტიანს და დედა ფასტაკლებით ვიყიდე და ის რამოდენიმე ხანში უკვე ფუჭდება. იგავი 12:22 ცრუ ბაგეების სიბილწეა უფლის წინაშე ერთგულნი კი ახარებენ მას. ძირფასება ბოლო დროსო პავლე მოციქულის გვეუბნება იქნება ისეთი ეკლესიები და ისეთი მრევლი, რომელსაც ეს სიამოვნება ტყუილი. სიმართლე არ მიქადაგო. აი მარტო მითხარი რომ როგორ ვუყვარვარ ღმერთს და როგორ ვუყვარვარ ყველას. და მე რა თუ შევწოდე მადლი მიხსნის და არა უჭირ ჩემი სახელი მაინც ჩაწერილია სიცოცხლის წიგნში. ზოგს უხარია ეს. ზოგისთვის სიცრუე ესაი ამბობს ვიფასებო რომ სიცრუე ხალხისთვის უმრავლესობისთვის ის რა არის? თავშესაფარი, კომფორტული ადგილი, ბაითი. ღმერთის წინაშე სიბილწეა. უნდა გიხაროდეს და უნდა თქვა უფალო მე მივდივარ დღეს შენ სახლში და მინდა მამხილო შენმა სულმა. სიმართლე მითხარი. იმიტომ სიცრუეა იესო სად ნახეთ რომ ხალხს ეფერებოდა. ჯოჯოხეთში იქნებითო თუ არ მოინანიებთ ამბობდა. მოსწავლეებსაც დააბარა. მოახლოვებულია სამეფო. მოინანიეთ. ესმეთ? რატო ზვირფასებო? იმიტომ რომ არ უნდა მოიტყუო. ღმერთი მოგეხმარება. მახარებლობის პრინციპი რა არის? ღმერთი მოგეხმარება ადვილი სათქმელი. უნდა უთხრა რომ ჯოჯოხეთია. მარადიული იმათვის ვინც არ ინანიებს და არ გაყვება იესო ქრისტეს. სხვა გზა არ არის. მე მწავს, მე მონათლული ვარ, მე მაქვს ბიბლია, ჯვარი მაქვს, ის მაქვს, ეს მაქვს. თუ არ შეიცვლები ჯოჯოხეთში წახვალ. აი რას ამბობს იესო? შენთვის ამბობს რომ არ უნდა დაიღუპო. ქება ჩვენს ღმერთს. გამოცხადების 21:8 რატომ გვეუბნება უფალი რომ არ ვიცრუოთ? მოდით ნახოთ გამოცხადების 21-ის მერვე მუხლი. მოძებნე და ისაქენით გამოცხადების 21:8. რატო გვეუბნება უფალი? რატო აკეთებს აქცენტს უფალი, რომ არ ვიცრუო ძვირფასებო? მომისმინეთ. ხოლო მხდალთა, ურწმუნოთა, შემბილწველთა, მკვლელთა, გრძნეულთა, კერპთა ყვანისმცემთა და ცრუთა ხვედრი ტბაშია, რომელიც იწვის ცეცხლით და გოგირდით. და ეს არის მეორე სიკვდილი. ჩამოთვლილია მეგობრებო, გესმით ჩემი? მომისმინეთ აქ. ჩამოთვლილია ვინ იქნება ჩაუქრობელ ცეცხლის და გოგირდის ტბაში და მათ შორის არის ცრუ მატყუარები. რას ნიშნავს მეორე სიკვდილი? უფალმა თქვა რომ ადამიანი ერთხელ იბადება და კვდება. ყველა გარდაცვლილი იესოს მობრუნების შემდგომ აღსდგება და მიდის აი ამ სასამართლოზე. და იქ ვინც არ იქნება უფლის მიმდევარი და ვინც იქნება მათ შორის მატყუარაც
კვდება უკვე სიკვდილით, რომელსაც მეორე სიკვდილი ქვია. ეს არის ჩაუქრობელი ცეცხლი. მაგრამ ვინც გამოსწორებული იქნება და იესოს მიმდევარი იქნება, მათ მეორე სიკვდილი არ შეეხებათ. იმიტომ რომ ყველა უნდა გარდაიცვალოს. რა თქმა უნდა, იმათ გარდა, იმიტომ რომ არის თაობა, რომელიც იხილავს უფლის მოსვლას და იმას რაღაც უნდა სიკვდილი. მაგრამ მანამდე ყველანი, როცა აღასრულებენ თავის წლებს, გარდაიცვლებიან, დაელოდებიან ამას და ისე უნდა იცხოვრო, რომ მეორე სიკვდილი არ მოგიწევს და ასწდე. მაგრამ თუ ყველაფერში მოწესრიგებული ხარ, მაგრამ სიცრუის პრობლემები გაქვს, ბიბლია ამბობს, რომ მხოლოდ ღვთათა, ურწმუნოთა, შემბილწველთა, მკვლელთა, მეძავთა, გრძნეულთა, ყერբ თაყვანისმცემელთა და ცრუთა ხვედრი არის ტბაში, რომელიც იწვის ცეცხლით და გოგირდით. მე აქციათ ყურადღება ძვირფასებო. აი ბოლო აქ შეიძლება გაგივიდეს, მოატყუო, დააჯერო, თავი გაიმართლო, ასწდე, თქვათ სასჯელს, მაგრამ იქ ვერავინ ვერ ასწდება. ფრთხილად იყავით, ძალიან ფრთხილად. რომ განსაზღვრო სიცრუეა თუ არა, კარგად უნდა იცოდე ჭეშმარიტება. იოანეს 4:20 პირველი წერილი. თუ ვინმე ამბობს ღმერთი მიყვარსო, თავისი ძმა კი ეჯავრება, იგი ცრუა. ვინაიდან ვისაც არ უყვარს თავისი ძმა, რომელსაც ხედავს, არ შეუძლია უყვარდეს ღმერთი, რომელსაც ვერ ხედავს. თუ კონფლიქტია, გესმეთ? და ამბობ ღმერთი მიყვარს, მათ ხო არა ხარ. იმიტომ ვერ ხედავ ღმერთს, როგორ გიყვარს. ვისაც ხედავ, ის უნდა გიყვარდეს. რაც არის მტკიცებულება, რომ ღმერთი გიყვარს. ჰალელუია. უფალი ამბობს, მსხვერპლიც რომ მიგავს. დადე, მოაგვარე ურთიერთობები და მერე შესწირე. მნიშვნელოვანი ფაქტორია და იმიტომ. შეიძულე სიცრუე 119-163. ძულს და მძაკს სიცრუე, შენი რჯული კი მიყვარს. შენ რო შეიყვარებ სიტყვას, სიტყვა გასწავლის და დაგარიგებს თუ როგორ გაიმარჯვო სიცრუეზე და გახდე უფლის სიმართლით მართალი. ნუ ღარ იტყუებს შენს თავს, იაკობის 1:22. იყავით სიტყვის შემსრულებელნი და არა მხოლოდ მომსმენნი თავის მოსატყუებლად, ძვირფასებო. თუ სიტყვას არ ასრულებ, თავს სიტყუებ. შენ არ გჭირდება ვინმეს დარიგება და ესე ვთქვათ, გამხნევებები ან შეხსენებები. შენ სიტყვა გეუბნება რა უნდა გააკეთო. და მისი მოსმენა ვერ გადაგარჩენს. შეასრულო უნდა. გესმის? შეასრულო უნდა სიტყვა. და თუ არ ასრულებ სიტყვას და მხოლოდ ისმენ, შენს თავს ატყუებ. და მატყუარას ბოლო ხო იცით, წეღან წავიკითხეთ. ხშირად იკითხეთ 21-ეს მერვე მუხლი გამოცხადებაში. ჰალელუია. ბიბლიამ შეიძლება დაგჭრას სიმართლით, მაგრამ ის არასოდეს არ განუგეშებს სიცრუით. ამენ. ნახეთ ჩარლს სპერჯენი რას გვეუბნება. იყო ქრისტიანი ნიშნავს განუდგე ცოდვას. თუ ქრისტიანი არ იქცევა ესე, მაშინ მისი წოდებაც ტყუილია. მოიწოდები მაშინ ამ სახელით. ამენ. ზოგისთვის ქრისტიანის სახელი რო აქვს მითვისებული უკვე მათ ხო არაა. მაგრამ ღმერთი ხედავს ყველაფერს. არასოდეს იმდენს არ ტყუიან, ოტო ფონ ბისმარკმა თქვა ეს, მე მგონი გერმანელი ის იყო, მხედართმთავარი, სამხედრო პირი. არასოდეს არ ტყუიან იმდენს, როგორც ომის დროს, ნადირობის შემდეგ და არჩევნებამდე.
დღეს ტყუიან, რუსეთი იმარჯვებს, არა და ნადგურდება ეს საწყალი ბავშვები, უცოდინარი. გესმით? ტყუიან. ჩვენ ეს გავაკეთეთ, ის გავაკეთეთ. არასოდეს არ ტყუიანო ისე როგორც ომის დროს, ნადირობის შემდეგ და არჩევნებამდე. მომეცი ხმა და მე აგაშენებ შენ და დაგამშვენებ. თუ შენს თავს თვლის სხვაზე ჭკვიანად, უკვე მოტყუებული ხარ. ამენ? გიფიქრია რომ ჩემზე ჭკვიანი ხარ? თუ თვლი თავს რომ სხვაზე ჭკვიანი ხარ, ატყუებ შენს თავს. იმიტომ რომ ისიც თვლის რომ შენზე ჭკვიანია და წავიდა ტყუილი. ძირფასებო მატყუარა ღიმილი არის ყველაზე ცხადი სიცრუე. ესეთი მლიქნელური, ულვაშებში ჩაღიმება. იესომ გაგვამთხილა რომ ბოლო დროს იქნებიან ცრუ წინასწარმეტყველები, ცრუ მასწავლებლები, ცრუ მწყემსები, ცრუ ქრისტეებიც კი. ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ. მგელი ცხვრის ქურქში. ნახეთ. მგლები ცხვრის ქურქში. რას ნიშნავს? მატყუარები, რომ ქრისტიანები არიან, შეიძლება აკეთებდეს ყველაფერს. ამიტომ სხვაში კი არ დაიწყო ძებნა, შენ ხო არა ხარ მატყუარა, ის აღმოაჩინე. ჰალელუია. დიდება უფალს. უფალმა თქვა რომ ყველა თავისას ეძებს და არა იმასო რაც ჩემია. მოიშორე ცხეულიდან სიცრუე. ნახეთ, ერთი კარგი გამოისაა, რა ქვია, მოსაზრება მინდა გაჩვენოთ. განსაზღვრება სიბრიყვის. ხო, არავის არ უნდა იყოს ბრიყვი. ეს არის იცოდე სიმართლე, ხედავდე სიმართლეს, მაგრამ მაინც გჯეროდეს სიცრუეს. გესმის? გჯერავს მაინც. ეფესებთა 4:25. განიშორეთ სიცრუე და თითოეულმა ჭეშმარიტება ელაპარაკოს თავის მოყვას, ვინაიდან ერთმანეთის ნაწილები ვართ. განიშორე რას ნიშნავს? შორს გადააგდე. მოვა სიცრუე, გადააგდე. სიცრუეთ არ მოხდება ძვირფასებო წარმატება და კურთხევა. ჯობს სიმართლით დაზარალდე, ვიდრე დროებით სიცრუით იყო, ესე ვთქვათ, კურთხევაში. ამენ? გახდი ნეტარი 32 ფსალმონი. მეორე მუხლი. ნეტარია კაცი, ვისაც არ ჩაუთვლის ცოდვას, უფალი და ვის სულშიც არ არის სიცრუე. სიცრუე სულში, ნახეთ, გეხაზი ფიქრებით დაიწყო, როგორ დაემალა ეს ყველაფერი. ამენ. ადამიანის ხორცი ცრუა, გონება ამუშავებს როგორ წისქვილი ამ სიცრუეს, როგორ ხატოვნად წარმოაჩინოს და სულში თუ არის ეს დაღუპვა კაცის და უნდა გადაერჩინოს თავი. თუ გიყვარს არ მოატყუებ. ამენ. თუ გიყვარს იესო, გიყვარს, მაშინ არ უღალატებ იესოს, ანუ მის სხეულს. ამენ. მე რაღაც შეიძლება შეუძლოთა ვარ, საქმეს არ გულისხმობ, მაგრამ ისე მიყვარს უფალი და მისი სხეული. მე ვასრულებ სიტყვას, რომ არ მიატოვო საკრებულო. გესმის ძვირფასებო, რაშია საქმე? მოდით ნახოთ ერთი მოსაზრებაა ძალიან საინტერესო. გიყვარდეს ნიშნავს არ ატყუებდე, არ ღალატობდე, უფრთხილდებოდე და აფასებდე. თუ გიყვარს, ესე იგი არ ატყუებ. თუ ატყუებ, ესე იგი არ გიყვარს. ამიტომ თუ გიყვარს ღმერთი, ვერ მოატყუებ მას. ჩვენი ღმერთი ძვირფასებო, არ არის სიცრუის ღმერთი. ჩვენი ღმერთი არის ჭეშმარიტი და მართალი ღმერთი. და მოდით ნახოთ ერთი ადგილი და ამით ნელ-ნელა მოვჩეთ. ღმერთი კაცი არ არის რომ იცრუოს. ღმერთი არ იცრუებს, ვერ იცრუებს.
კაც შეუძლია. ღმერთი კაცი არ არის რომ იცრუოს და არც კაცის ძია რომ აზრი შეიცვალოს. განაუთქვამს და არ გაუკეთებია. ამიტომ ძვირფასებო, მე მინდა კარგად დაფიქრდეთ და შეისწავლოთ. მიაქციოთ ყურადღება ამ მეცხრე მცნებას. არც იცრუო და არც ცრუ მოწმე იყო. ან მიკერძოების გამო, ან ქთამის გამო. ფრთხილად იყავი, იმიტომ რომ ცრუ ყველა დანარჩენ ცოდვასთან ერთად. განწირულია, მარადიული, ჩაუქრობელი ცეცხლის და გოგირდის ტბაში. ამიტომ ხარი უფალს რომ ღმერთო, მე მინდა რომ კარდინალურად შევცვალო ჩემი ცხოვრება და საერთოდ არა მხოლოდ განვიშორე, არ გავეკარო სიცრუის ნაკამალსაც კი იესოს სახელით. და ყველა მართალმა თქვა? ამენ. გაკურთხოთ უფალმა, მოდით წამოვიდეთ ვიფასებოთ.